ჩვეულებრივად ცხოვრების წესად გადაიქცა ესეთი ყოფა, რომ რუსი ჯარისკაცები ყოველთვის წვრთნები აქვს და ისეთი ხმები ჩამოდის, რომ ხანდახან სახლები ძანზარებს ხოლმე, მაგრამ რა ვიცი, შევეჩვიეთ რა, ანუ ყველაფერს ეჩვევა სწოდნია მოკლედ და შევეჩვიეთ და თითქოს აღარ აქვს მაგაზე რეაქცია, თუმცა აი 2008 წლის შემდეგ გაგუჩნდა ფიქრი, რომ შეიძლება კიდე რაღაცა არ მოხდეს და კიდე რაღაც აქცევა არ მოგვიწიოს აქედან და სახლების დატოვება და ასე შემდეგ. ნიკოსში ერთადერთი საავადმყოფოა, რომელიც რეგიონის ხუთ სოფელს ემსახურება. ამბულატორიიდან სულ რამდენიმე მეტრში ოკუპირებული ცხინვალის დასახლებაა. ომის შემდეგ საზღვარსაკეთ დარჩენილები ამ ტერიტორიას მავთულ ხლართებს ეძახიან. 2009 წლიდან ვიმყოფები ნიკოის ამბულატორიაში დირექტორის პოზიციაზე. მოგეხსენებათ, რომ ანუ 2009 წელი უკვე იყო ომის შემდგომი პერიოდი და ძალიან რთული მდგომარეობა იყო ამ კუთხით სოფელში ზოგადად და რაც შეეხება ამბულატორიას, ამბულატორიაც 2008 წელში იყო ომის შედეგად დაბომბილი, გაძარცული, ბევრი რამე იყო დაკარგული და ფაქტიურად დავიწყეთ ახლიდან ყველაფრის აღდგენა. მოსახლეობას უწევდა გორში გადაადგილება და რაც დამატებით ფინანსურ ხარჯებთან იყო დაკავშირებული დროსთან და მაგ კუთხით დავიწყეთ მუშაობა, რომ ჯანდაცვა ყოფილიყო აქ ხელმისაწვდომი. 2011 წლის ბოლოსთვის დამთავრდა შენობის რეაბილიტაცია, რეკონსტრუქცია და როგორც ხედავთ, მივიღეთ ასეთი სახის შენობა. საქართველოს შეცვლილი საზღვრები რუსული ოკუპაციის შემდეგ სოფელ ნიკოს ცხინვალთან სულ რამდენიმე კილომეტრი და ეს რკინის ღობე აშორებს. ოკუპირებული რეგიონის მოსახლეობა სამედიცინო დაწესებულებასთან ძალიან ახლოს არის, იმდენად ახლოს, რომ შეუძლებელია ნიკოზელებს ცოტა ხნით მაინც დაავიწყდეთ ოკუპაციის სიმძიმე და ტკივილი. ადვილი არ არის მუშაობა კონფლიქტის ზონაში, რადგან ყოველდღიურად ხედავ, ისმენ, დაძაბულობა, შიშია, რა თქმა უნდა. არის დღეები, რომ რაღაცას აღნიშნავენ, ზოგჯერ ქორწილი აქვს, ზოგჯერ, რა ვიცი, სიმთვრალის გამო, რის გამო, არის სროლები. ისეთი ხმებია, რომ აი იტყვი, შენ წინ ხდება, იქვე ხდება, შენ სოფელში ხდება, ვერ მოხვალ აზრზე, რომ შეიძლება ცხინვალიდან ისმო. ისე ახლო ვართ ერთმანეთთან, რომ უკვე ვერ ვანსხვავებთ ხოლმე აქ ისმის ჩვენ სოფელში, ნიკოში თუ ზემოხვიჩში თუ ცხინვალშია ხოლმე ისროლები. არ არის გამორიცხული და არც არავინ არ არის ამისგან დაზღვეული დამიჯერეთ, რომ რაღაცა ბრმა ტყვია მოხდეს აქ ვინმეს. შერიგების სურვილიც არის, ურთიერთობის დალაგების სურვილიც არის მოსახლეობის მხრიდან, მაგრამ ეს ჩვენ ხალხზე ხო არ არის მარტო დამოკიდებული არა. ბევრისგანაც გამიგონია, რომ უთქვიათ, რომ ეტა ჩვენზე იყო, ეს უბრალო ხალხზე დამოკიდებული და ოსი და ქართველი არ განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან. შეტყვა მიმოსვლა და ადამიანური ურთიერთობები. გაჩერდა სამგზავრო მატარებელი, რომელიც ნიკოსსა და ცხინვალს ერთ დროს ერთმანეთთან აკავშირებდა. სამგზავრო მატარებელი, რომელიც ნიკოზი ცხინვალის მიმართულებით დადიოდა სწორედ ამ რელსებზე გაივლიდა, თუმცა 2008 წლის ომის შემდეგ აქ მოძრაობა შეწყდა და დღესდღეობით სწორედ ასე გამოიყურება ნიკოზი ცხინვალის ბოლო გაჩერება.